მეგახლავართ არზუ ბაირამოვა, ვარ 20 წლის, ვარ მესამე კურსის სტუდენტი. როგორც ხვებმა, მეც მივიღე ამ პროექტში მონაწილეობა. მეგახლავართ კასმოს ახალგაზრდული ცენტრის თავმჯდომარე, სადაც მუშაობ ძირითადად ახალგაზრდებთან და მოსახლეობასთან, რომ მათ ხელი შეუწყოთ განსავითარებლად. მეც მივიღე ამ პროგრამაში მონაწილეობა, რომელიც იყო ძალიან კარგი ჩემთვის. ჩვენ ამ პროგრამაში მივიღეთ ძალიან ბევრი გამოცდილება და ასევე შევიძინეთ ძალიან ბევრი და საინტერესო ცოდნა ევროპეიზაციის, ევროკავშირის, დისკურსის და ასევე სხვა საინტერესო თემებზე, რომლებზეც ამომწურავი ინფორმაცია აქამდე არ გქონდა. ამ პროექტის ყველაზე დიდი და ყველაზე წარმატებული მხარე არის ინტეგრაცია, იმიტომ რომ ამ პროექტში მონაწილეობას იღებდა განსხვავებულად სხვა პროექტებისა, რომლებშიც მიღებული აქვს მონაწილეობა, იყო ინტეგრაციის პროცესი, რადგან აქ იყვნენ ქისტები, აქ იყვნენ მაგალითად სომხები, რომლებთანაც დამამყარეთ ჩვენი მეგობრება და ჩვენ მოვიფიქრეთ და გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ მომავალშიც ვითანამშრომლებთ ერთმანეთთან. ჩემი აზრით, იყო ქვეყნის ღირსეული მოქალაქე ნიშნავს იმას, რომ გიყვარდეს შენი ქვეყანა, შენ თიღავი იმ ქვეყნის მონაწილე, იმ ქვეყნის ერთ-ერთი წევრი და საქმით ამტკიცებდე მის ღირსეულ შვილობას. Და ამიტომაც მეც, როგორც საქართველოს შვილი, საქართველოს მოქალაქე, ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ვიყო ქვეყნის ღირსეული შვილი. ასევე მეც ამის შემდეგ ამ პროექტში მიღებული ცოდნის ფარგლებში ჩემ სოფელშივე, ჩემი ახალგაზრდულ ცენტრშივე მოვაწყებ შეხვედრებს და ჩავატარებ ტრენინგს ამ პროექტის შემდეგაც, რომ ცნობიერება ავამაღლო ევროკავშირისადმი, ჩემ თებში, კერძოდ კი მარნილის ხუთ სოფელში მცხოვრობ ახალგაზრდებში. დიდი მადლობა ყველას ამ პროექტში.